ნახეთ რა ლამაზი ხიდია თავისი ქანდაკებებით, აი ესეთი თაღებით. ეს და ქანდაკებებით ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზია, არა მაინც ეს მარმარილო და ეს იტალიური კულტურა მაინც და ბერძნული, რა თქმა უნდა, განსხვავებულია და ძალიან კარგია. ძალიან ლამაზი ხიდია, ასე ქანდაკებებია სულ. მდინარე ტებერე არისო, ტებერე იტალიურად ალბათ და ეს მდინარე, აი იქით მეორე ხიდია კიდე, ისიც ესევე ქანდაკებებით. აი და აქ ძალიან საინტერესო ტაძარია. ძალიან ბევრი ლამაზი ადგილებია ერთი სიტყვით რომში.